ich bin dran. Glauben Sie, alle mit mir gebracht wurde. Ich war Martha seriös und Informationen mit der Gagandot. Romans Tris Arelt Adamien Tan 8 aus der Sulebse, Ida bin Monadine und Bamim Dinareops. Maya Kajrishvili, Kajrishvili. Maya Kajrishvils, Vinci Snopt, da Vinci Arit Snopt. I am Adamians, it's Odet, Rom. Aks ესე იგი ნაკარნახევი ტექსტები რომელსაც აქვეყნებს თავის გვერდზე და რომელიც არის პროგრამა სულების დაჭერის და სულების ჩაჭერის და ამას აუცილებლად ყურადღება მიაქციეთ. ეს არის ტექსტი გათვლილი, აი ეს ტექსტი ალბათ გეცნობათ უკვე. ეს არის გათვლილი ტექსტი, რომელიც არის იმ სულებზე გათვლილი, რომელიც მართლა გულუბრუილოდ ადამიანს სიყვარულის ადამიანის მატარებელი ბუნებით ადამიანური თვისებების მატარებელი ადამიანები არიან და შედიან ესე იგი ემპათიურ მდგომარეობაში და განიცდიან აი ამ ადამიანის გასაჭირს. აქ არის დიდი ტექსტი, მაგრამ მე ახლა არ გამოვაჩენ იმ ყველა ტექსტს. Vince, აი ასეთ ინფორმაციებს ავრცელებს, იცოდეთ, რომ ეს არის დაქირავებული აგენტი იმ პროგრამებისგან, რომელ პროგრამებსაც ავრცელებენ დღეს. ფრთხილად იყავით, რამიტომ ასეთი ადამიანები იჭერენ ისეთ ადამიანებს, რომელსაც გული შესტკივათ, აი ამ ისტორიის წაკითხვის შემდეგ, რასაც წაიკითხავენ ამ უაზრო რაღაცას, და შემდეგ მისწერენ მას უიშესაცოდავო, როგორ შემოვედი შენს მდგომარეობაში და ასე შემდეგ. სწორედ ასეთ ადამიანებს მე ეტყვიან ისეთ რამეს, კოდურ გასაღებებს, რომელსაც პირდაპირ ჩაიჭერენ და პირდაპირ სულს დაატყობებენ. იცოდეთ რა ჩემგან და ვინც იცნობთ მაია კაჯრიშვილს, მე ამას დაუკომენტარე კიდევაც. ვინც ეს ტექსტი მისცა მაია კაჯრიშვილმა, მაია კაჯრიშვილს, აი ეს ტექსტი რომ გამოიქვეყნებინა, იცოდეთ რომ ეს ადამიანები არ გამოჩნდებიან არასდროს, არც თვითონ იცნობს იმ ადამიანებს, დარწმუნებული იყავით. მხოლოდ ეს არის მონა იმ ადამიანების, რომელისგანაც იღებს ამ ინფორმაციებს და შემდეგ აქვეყნებს და უკვე ავტომატურად ჩდება უკვე მათ სამსახურის ქვეშ და იცოდეთ ქრისტეს გზას აგაცდენენ ესენი. ჩემგან იცოდეთ ეს, მე ვაფრთხილებ ყველა ჩემს მენელს, ვინც ქრისტეში გაერთიანებულია და ვისაც სურს რომ ქრისტეში გაერთიანდეს. ამ ადამიანის პირადში მიწერილები არავინ ყურად არ მიიღოთ. იმიტომ რომ ეს ადამიანები ფლობენ ადამიანის ფსიქიკას ძალიან კარგად, იჭერენ სწორედ ისეთ სულებს, რომლებიც არიან გამოუცდელი და შემდეგ მათ აგვარებენ იმ საკითხზე, რომელიც არის ჩვენი მეფეების მტრები, საქართველოს მტრები. ალაპარაკებენ ისეთ რაღაცებს, რომ თვითონაც არიციან, გონს ვერ მოდიან რას ლაპარაკობენ. და იცოდეთ, ესეთი ადამიანები ადამიანებს ეუბნებიან, რომ შენ ხარ ფარაონი, ესა და ეს, და აქ უკვე იჭერენ სულს. ხდებით? როგორ იჭერენ სულს, იცით? აი რო გეტყვიან, შენ ხარ ამის რეინკარნაცია, შენ გჯერ ამის, ამ ადამიანს, რომ ის გეუბნება, შენ ხარ ამის რეინკარნაცია, უჯერებ და უკვე ხარ დაჭერილი სული. უკვე მის ზემოქმედების ქვეშ ხარ და შენ ხარ პირდაპირ მათი მონა. ვეღარ ეხსნები მათ ცნობიერად. მე არაერთ ადამიანს ვიცნობ, რომელიც ამ ადამიანმა გააფუჭა და ასე რომ ფრთხილად იყავით რა.